Compozitor Zviad Bolkhvadze, საავტორო საღამოს, რომელიც რუსთაველის დრამატულ თეატრში გაიმართა კონცერტზე. Zviad Bolkhvadze საგუნდო მუსიკა, ასევე კინომუსიკა და ბალადები შესრულდა საღამოში გორის ქალთა კამერული გუნდი, ეროვნული მუსიკალური ცენტრის ორკესტრი და სამების საკათედრო ტაძრის მგალობელთა გუნდი მონაწილეობდა. კონცერტი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით ჩატარდა, ღონისძიება საქართველოს პირველი ლედი სანდრა ელისაბედ რულოსთვის დაესწრო. Ძალიან მძიმე იყო ჩემთვის ეს საღამო, იმიტომ რომ ბევრი სხვადასხვა რამის გაკეთება მიწევდა. Ეს ძალიან დიდი დამსახურება კულტურის სამინისტროსი და ხალხთან მარინა ბერძის ბატონ ნიკოლოზ რურუასის. ხო ხედავთ, ვერც ლაპარაკობ. ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ კულტურის სამინისტროს პოლიტიკაა ეს, რომ ახალგაზრდები წარმოვაჩინოთ და მეორეს მხრივ კიდე ბედნიერი ვარ, რომ მე ასე ვთქვათ, მერგოწილად ის ბედნიერება, რომ ეს ადამიანი ჩემთან მოვიდა. Მთელი თავისი ნაწარმოებებით, იმ ნაწარმოებებით, რომელიც არავის არასდროს არ მოუსმენია. Da, დღევანდელი საღამო შედგა. Ვიცოდი დაახლოებით, რომ ძალიან კარგი კონცერტი უნდა ყოფილიყო, მაგრამ გადააჭარბა ყოველგვარ მოლოდინს. Აი დღესა ვარ უზომოდ ბედნიერი, რომ ასეთი მუსიკოსი ყავს და ყველაფერი წინ აქვს და მე მინდა, რომ ფართო საზოგადოებამ გაიცნოს ზიადე.